დღეს 8 აგვისტოა, ჩემი დაბადების დღე. Hi. Привет. ეს ხეებიც მაინც და მაინც ახლა ეფარება. Აია სოფია აღმოჩნდა რომ ერთი ადამიანი ყავს 25 евро. ღარიბებს განსასწრელი გველის რა ხალხო თორე. ეს აშკარად ხიმიაა ხალხო, მაგრამ ლამაზი ხიმია არა. მოვედით აია სოფიასთან მას. ნომინირებს უფრო ცისფერი და ლურჯი. 66 მეტრის სიმაღლის კოშკი არის. კი ვიღლებით, მაგრამ ძალიან კარგად შევიგრძნობთ უფრო ამ ქალაქის ატმოსფეროს და უფრო კარგად ვიგებთ კულტურას რა. უბრალოდ ესეთი ნესტია ხალხო, თმა ვერ დავიმშვიდე. პუწი მაქვს სულ. მოვიდა სუშეკები. აი ასეთი. კრიმინალი ამ ხარეში ჩვენ სადაც გვიწევს მოძრაობა საერთოდ არ არის. არ ვიცი გარეუბნებში რა ხდება და თქვენ თუ იცით დაწერეთ კომენტარებში. მოგესალმებით, ეს არის ჩვენი მესამე სრული დღე. ბრექვესტი გქონდა, ვისაუზმეთ. მივირთვით, დღეს უკვე მე მგონი ცოტა შემოგვეპარა დაღლილობა, იმიტომ რომ გვიან მოვდივართ, გუშინაც 20,000-მდე ნაბიჯი გქონდა და თან ძალიან აღმართებია წინა ვიდეოებშიც, რამდენჯერმე მე მგონი აღვნიშნე ეს და მაინც მოქმედებს ახლა ისე არ ვარ, მაგრამ მაინც მოქმედებს რა. ძილიც არ ყოფნის ბრექვესტისთვის ადრე ვდგებით ასე თუ ისე და უკვე იწყებს ნელ-ნელა მოქმედებას მე მგონი სიცხე და ეს აღმართები. მაგრამ არა უშავს რას ვიზამთ. ამისთვის ვართ აქ. ეხლა მივემართებით ლურჯი მეჩეთისკენ და აია სოფიასკენ, რომ დღეს უკვე შიგნიდან უნდა მოვინახულოთ ეს მეჩეთები. ვნახავთ თქვენს დაგათვალიერებინებთ. ხო, ნუ ეხლა მეჩეთად არის გადაკეთებული აია სოფია სამწუხაროდ ასეა ახლა. მოგწონს თუ არ მოგწონს, ფაქტი ფაქტად რჩება, რომ მეჩეთად გადააკეთეს და ეკლესია აღარ არის ის. წავალთ დავათვალიერებთ და თქვენს დაგათვალიერებინებთ. გუშინ რომ მეჩეთი ვნახეთ, ის იყო აი სასწაული და მგონია რომ დღეს ეს ორი მეჩეთი აი საერთოდ გაგვაოცებს და ვნახოთ აბა როგორ იქნება. თემოც მზად არის ასე. თემო. Hi. Привет. წავედით. I am waiting for a bus at the end of the night on the street lamp. მოვედით ლურჯ მეჩეთთან. ახლა შევალთ და დავათვალიერებთ. ესე გამოიყურება გარედან. გარედანაც ულამაზესია. ბუნებრივია რომ ტელეფონში ტელეფონით კამერა ისე ვერ აღიქვამს ამას როგორც რეალურად არის. ეს ხეებიც მაინც და მაინც ახლა ეფარება. ახლა მოვედით აია სოფიასთან, იმიტომ რომ ლურჯი მეჩეთი 3:30-მდე დაკეტილი არის. მლოცველებისთვის იყო მხოლოდ ღია და ვცდით აქაც თუ ღია იყო ეს ჩვენთვის შევალთ თუ არა და მოგვიწევს რომ მერე დავბრუნდეთ გვიან, მაგრამ გვიან დაბრუნება ისეაც მოგვიწევს ლურჯი მეჩეთი რომ ვნახოთ. ვიყავით მოკლედ ლურჯ მეჩეთში აია სოფიასთან. აია სოფია აღმოჩნდა რომ ერთი ადამიანი ყავს 25 евро. ანუ ჩვენ უნდა გადავიხადოთ 50 евро და სამწუხაროდ ვერ შევალთ. ლურჯი მეჩეთი კიდე დროებით დაკეტილია ჩვენთვის. იმიტომ რომ ის არის მლოცველები არიან შესული და 3:30-მდე ვერ შევალთ. გამოვიარეთ, ორი მაგნიტი ვიყიდეთ. სანიკა და რუბიკასნაირი კატუჩებიანი და შევიძინე ეს 3 სამეჯური. აია სოფიასთან დაკავშირებით ახლა საქმე რაშია რა. ტაძარში რომელსაც ახლა მეჩეთი ქვია, მაგრამ იდეაში ტაძარს ვეძახი მე. მაგ ტაძარში რო შეხვიდე 25 евро ღირს, კიდე ცალკე მუზეუმი აქვს გაკეთებული აია სოფიასი. იქაც რო შეხვიდე კიდე ცალკე 25 евро ღირს. ხანდახან თიცი რა არის დო თქვენ გინდათ რომ იქიდანაც იმას მიქნათ და მე თქვენ იმას აქიდანაც თქვენ კითხოს აქიდანა იმაშობთ რა. გამში ანუ აია სოფია რო მთლიანად მოინახულო ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობა გიждდება 50 евро ერთ კაცზე, ანუ ორ კაცზე 100 евро.
მაგრამ იმ შემთხვევაშიც კი თუ მაგალითად ჩათვლი რომ აი მოდი ტაძარს ვნახავ რა, მაინც ისტორიული და კულტურული ძეგლია და მნიშვნელოვანია. გარანტია იმის რომ შეხვალე იქ ის რაც ქრისტიანული ღირებულებების მატარებელია, მოზაიკები, მაგალითად რაც ძვირფასი არის. როგორც ვიცით დაფარულია, ხო? აი მაგას ნახავ თუ არა, ეგეც არიცი რა, რეალურად შეიძლება არაფერი არ შეგხვდეს სანახავი და ნახო უბრალოდ ამ ფარდა ჩამოფარებული, ან გადაღებილი, ან დაკარგული, ზუსტად არ ვიცი რა მდგომარეობა ამასთან დაკავშირებით და ეგეც დილემატური საკითხია და ამ ეტაპზე ჩვენ რადგან ბიუჯეტურად ვართ, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ უბრალოდ გარეთ და ექსტერიერის დათვალიერებით დავკმაყოფილდეთ სამწუხაროდ კი. რომ ძალიან გულით გვინდოდა, მაგრამ აქ ხარ შეუკვეთოთ. კატასტროფული სიძვირეა რა, მოკლედ. ეხლა ციუყავაზე მოვედით ბურგერ კინგში, რომ რამე გრილი დავლიოთ, თორე ძალიან ცხელა. ესე იგი, მინდა რომ ის გამოუთქვა რა ჩემი მწუხარება ამ საკითხებთან დაკავშირებით. ეხლა ბურგერ კინგში შემოვედით, milkshake შევკვეთეთ და კიდე რაღაც სასმელები რა. ცოტა შევგრილდეთ, იმიტომ რომ ეს ბოლო 2 დღეა კატასტროფული სიცხეებია. მოკლედ გამოვიდა რომ ყველაზე მეტად რის ნახვაც გვინდოდა ჩვენ სტამბულში იმ ობიექტებზე და იმ ისტორიულ ძეგლებზე უარის თქმა გვიწევს. ფასიდან გამომდინარე, არ მეგონა მე თუ ესეთი ძვირი იქნებოდა სტამბულში, ესე იგი ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობა რო დაათვალიერო, შეიძლება ორჯერ უფრო ძვირი ღირდეს ეგ, ვიდრე მაგალითად, არ ვიცი, იტალიის მთავარ ქალაქებში, მაგალითად რომში ან ფლორენციაში რო რამე მუზეუმი ნახო. აკადემია გალერეაში რო ვიყავით ფლორენციაში, თუ სწორად მახსოვს და არ მეშლება, გადავიხადეთ 15 евро. კი და ის იქ რო ვიყავით ვატიკანში. ხო, ვატიკანში რო ვიყავით და გვიჯდა 70 თუ 80 евро ორივეს, წარმოგიდგენთ. ორივეს, ოღონდ ურიგოდ გავედით. ურიგოდ გავედით, სრულიად, აი პირდაპირ შევედით მუზეუმში და ხო, და რიგში რო ჩამდგარიყავ, ბევრად კიდევ უფრო ნაკლები დაგეჭდებოდა. და აქ უბრალოდ არის ადგილები, სადაც უბრალოდ რო შეხვიდე, აი სივრცეში რო შეხვიდე, იმაშიც 15-20 евро უნდა გადაიხადო. აქ ეხა ფოტოსურათებს ამოვანათებ, რა გვინდოდა რო გვენახა, ერთი იყო ცისტერნა, რომელიც ძალიან გვაინტერესებდა ორივეს და არის რომაული ეპოქის აკვედუკი, რომელიც წყალმომარაგების სისტემა იყო და უზრუნველყოფდა, რომ ქალაქს ჰქონოდა წყალი და მიწოდებოდა. ეგ გვინდოდა რო გვენახა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული ძეგლია და ნუ აია სოფია თავისთავად. მაგრამ ნუ გამოვიდა ისე რაც გამოვიდა. არ ვიცი რატოა ესე ძვირი, აი ლურჯი მეჩეთი მაგალითად, რომელიც ამათიან ოსმალეთის იმპერიის პერიოდში აშენებული მეჩეთია, საერთოდ უფასოა. და აია სოფია, რომელიც იდეაში ქრისტიანული ძეგლია, მაგრამ დაიპყრეს ამათ და დღეს მეჩეთად არის გადაკეთებული, ღირს კოლოსალურად ძვირი. და თავიანთ ავთენტურ კულტურას როგორც ჩანს უფასოდ სთავაზობენ ვიზიტორებს, არ ვიცი, მე ეგეც შევეძლება დამრჩა. და ის რაც არის დაპყრობილი და რაც ქრისტიანულია და რის გამოც ტურისტების უდიდესი ნაწილი ჩამოდის ამ ქალაქში, ის არის ძვირი და არამარტო ძვირი, არამედ კოლოსალურად ძვირი. ხო, მე იმის იმედს ვიტოვებ, რომ თანამედროვე მუზეუმს მაინც ვნახავთ. ხო, არ თანამედროვე მუზეუმია, ხა მაინც-მაინცია. მაგრამ შედარებით იმედია მაგას მაინც გავწუდებით. უბრალოდ ისეთი ღარიბებს განსასწრელი გველის რა ხალხო თორე. გასაგებია. უბრალოდ ისეთი სიცხეებია, რომ ჩვენ ძირითადად ფეხით მოძრაობთ და ესე შუა დღეზე ადგედად გადახვიდე იქით. ძველი ქალაქიდან ახალ ქალაქში ხიდს იქით, ძალიან რთული ამბავია რა. და საღამოს სწავლობთ იქეთ მხარეს სავარაუდოდ და მოვინახულებთ იმ ადგილებს. ეხა ჩვენი სასმელები და მაკა გაჩვენებთ აუცილებლად. ეს მაკა სამაჯურები, რომელიც შეიძინა ეხლა ხანს. ხელი დაუქმნია მაყურებელს. მოვიდა ჩემი ცივი ყავა ნესკაფე და ზემოდან კრემი ქონდა და ასეთი გამოვიდა, უბრალოდ სრულიად უშაქროა, ეს არის ლაიმის ფრეში, ესეც ჩემნაირი ცივი ყავა და თემოს შოკოლადის milkshake. ძალიან გემრიელია. ჩემიც ძალიან გემრიელია, უბრალოდ სიტყვა არ აქვს არის, აი ოდნავ სიტყვა რო ქონდეს ძალიან მაგარი იქნებოდა. მაგრამ კარგია მეც. ეს არის რეფრეშერებით რაღაცა, მოდის ესე გაზიანი წყალი. არ ვიცი, შეიძლება ჩვენთანაც არის. ეს არის ფერივით არის. უყურე. ბამბის ნაყენია? სავარაუდოდ. აი ასე მოდის, ამას ჩააგდებ. საწრუპი არ მაქვს? რეზი საწრუპი მომე. ფერიც გაზდის. თემოსი არის ბლუბერი. იხსნება.
ხა თემოსი გავხსნათ. თემოსი არის მოიცა რა წერია? შაგდელს. წესით უნდა რომ წესით ზემოდან უნდა დაასხან წყალი. ესე ახატია, მაგრამ ესა მოცი ხო? მოდი. მოკლა. ეს აშკარად ხიმიაა ხალხო, მაგრამ ლამაზი ხიმია არა. აი. Magic. Ტექნოლოგია. تكنولوجيا عشدنها تكنولوجيا აია. რა არის? აი გისა. აჰა, თემომირთ შეგერგოს ხიმია. აი ასეთი გოლდი არის. აი. წავედით ახლა ისევ სასტუმროში ცოტა ხნით. მივალთ დავისვენებთ ცოტა გავგრძელდებით დღეს განსაკუთრებულად ცხელა და ამიტომაც დავლიეთ ამდენი გრილი სასმელი. ცივი დავლიემე და ახლა ეს რაც გაჩვენეთ ის მარწყოს რაღაცა რიფრეშერივით, გამაგრილებელი სასმელივით. ცუდი არაა, უბრალოდ კბილი ქიმია არა, რაღაცა ლიმონათივით, გაზიანი წყალია და არ ვიცი, გემოცადლებს ეს რაღაც. არ ვიცი, მართლა გითხრათ, შეიძლება საქართველოს ბურგერ კინგშიც არის. ეს ადგილებში არ დავდივართ ჩვენ საერთოდ და ამიტომ ვერ გეტყვით. ცოტა მზე ჩასულა ისე, აღარაც ხუნავ, მაგრამ ძალიან ცხელა. შემოსაც ქონდა იგივე გამაგრილებელი, ოღონდ მოცის. ეს არის ულამაზესი მაღაზია. ძალიან ლამაზი ჭურჭელი იყიდება. ფული რომ მქონდეს და ბარგი რაღაცა დეკორატიულ ჭურჭელს ვიყიდი აუცილებლად, მაგრამ არც ერთი მაგასწრები. ცხრა წუთი არის ჩვენს ვერანდაზე ვარ. სამწუხაროდ მას მერე რაც შუადღეში მოვიდით, თავს ვერ გრძნობდი კარგად, თითქოს მოწამლული ვიყავი და რაღაცნაირად ვერ ვიყავი რა კარგად და სამწუხაროდ ამ საღამოს ლურჯ-მეჩეთში ვეღარ წავედით, მაგრამ ნუ არა უშავს, დრო გვაქვს ჯერ იმისთვის რომ ნახოთ ეს ყველაფერი. ცოტა ხანი დავიძინე, ცოტა მიშველა ამან, ახლა გამოსულები ვართ 1 საათი ნახევარი ალბათ აქ ვერანდაზე. თემოც ეხარე ვიდეოს აედიტებ და ცოტა წავიკითხე. წიგნი მქონდა წავიღებული ეს კოკაკოლა და გამომცხრები მოგვიტანეს და ჭამეთ და სვამეთ კოკაკოლას, როგორც გამიგე ამ დროს კარგი არის დალევა და ცოტა უკეთო არ მე მგონი და ალბათ ერთ შაში დაახლოებით ცოტა ხანი გავალთ, მაინც გავისერინებ. ესეთი ხედი გვაქვს. ეს საკმაოდ ცხელა ჩახუტულობა არის, მაგრამ ხანდახან მოდის სვადანი ავიკიდებ კარგი. წავალთ ახლა და სადმე თუ გავედით, სავარაუდოდ დიდი ალბათობით გავალთ გაჩვენებით კაცს. The next day. სალამი ყველას. დღეს 8 აგვისტოა, ჩემი დაბადების დღე. გუშინდელ შემდეგ ვერანდაზე რო ვიდეო გადავიღე, მას მე არაფერი გადამიღე, იმიტომ რომ ისე ცუდად ვიყავი. დღესაც მთელი დღე ცუდად ვიყავი. და ეხლა საღამოთი დილის გამოვედით. ცოტა უკეთო არა. თორე ძალიან ცუდად ვიყავი. არ მქონდა არაფრის თავი. მხოლოდ მოხარშული ბრინჯი, მაგრამ რამდენიმე კოდი ნაჭამი. არ ესე საცდო. ხამედი ვართ ისევ ლურჯი მეჩეთის დასათვალიერებლად და დღეს მაინც გამოვა. იმიტომ რომ უკვე მე რამდენიც მოვწვერთ. ამ ლურჯ მეჩეთთან ერთი 8 ჯერ მოვედით უკვე.
იმედით რომ შევალთ ნახავ დავათვალიერებ და ვერც ერთხელ ვერ დადგა საშუალება და იმედი ახლა მაინც შევალთ. დღეს კი გადავამოწმედილით ლოცვის საათები და იყო 2:17 წუთზე იწყებაო და გვინდა რომ იქამდე მოვსულიყავით, მაგრამ ეგეც ვერ მოხერხდა და ახლა საღამო საათებია უკვე, იმედია არ იქნებიან მომლოცველები და ნახავთ შიგნიდან რა. პატარა ვიდეოს გადაღებაც გვინდა თვითონ უშუალოდ ამ მეჩეთთან დაკავშირებით და იმედია ეგეც გამოგვიყვება. როგორი კმაყოფილი ხარ აქაურობით? არა, დაერთებული იყო. ძალიან შთამბეჭდავია და ისეთი არა გრანდიოზულ შეგრძნებებს რო იწვევს შენში. აი კულტურა თუ გიყვარს, ისე ვერ ჩაივლი აქ, რომ გინდა ინტერიერში და გინდა გარედან ექსტერიერიდან რო ათვალიერებ, რომ ახთო არ ახთოვანდა ხო? ხო რა, უბრალოდ რო შენი არ შეგიტრიოს შეგნით რა. და რომ შემოდიხარ ახლა ჩვენ ქრისტიანულ სამყაროდან რომ მოვდივართ, ჩვენთვის ძალიან უცხოა რომ აი რაღაცა ტიპის სადაზრო არქიტექტურაში, ავის მეჩეთი ცხერის თუ არა მანდ ალბათ გადის, ხატები რო არ არის წარმოდგენილი და აქ ესე სულ თავისუფალი ცარიელი სივრცეა და უბრალოდ მოხატულობა და ეს კერამიკული ფილების განლაგება და სიმეტრია და სტრუქტურა და წარწერები, ფერი, რაც თავარია კიდე. კი, ასევე ფერები, აი მხოლოდ ის ქმნის რაღაცა ესეთ აღმოფრთოვანებელს თავისუფლებას. როგორც მინიმუმ ის რომ ახალ კულტურას ეცნობი და რაღაცა სხვას ნახულობ, რაც შენისგან განსხვავებულია და თან უცხოა, ძალიან ღირებული ამბავი მგონია. ამიტომ ძალიან კმაყოფილი ვარ. მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა თვალსაზრისით ახალ მეჩეთს გავს, იმითიც აღფრთოვანებული ვიყავი, მაგრამ აქ რაღაც მცირე დეტალები მასშტაბებია განსხვავებული, უფრო მსუყეა, ხო? და კარგია რომ ესეც ვნახოთ. მოვედით აია სოფიასთან მას. შეუძლებელია აქ გამოიარო და ნუ ორივესთან არ ჩამოიარო, იმიტომ რომ გვერდა. მოვედით, ეს არის ტაძარი, მცირე აია სოფია. დაახლოებით 10 წუთის სავალზე ფეხით დიდი აია სოფიადან და ლურჯი მეჩეთიდან. უფრო ცისფერი და ლურჯი. ძირთად რო აკვირდები ლურჯი და წითელი არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ის ისლამური რაღაც წარწერები ლურჯია და სხვა მეჩეთებში ძირთადად შავ ფონზე იყო. A few moments later. მივედით სახლში, წყალი დავლივით რაღაცა უცებ და გამოვედით, ახლა მივდივართ ტაქსიმზე და მერე დიდი ალბათობით წავალთ სუშიზე. იმიტომ რომ როგორც გითხარით, დღეს არის ჩემი დაბადების დღე. და სუში გადავწყვეტა რომ მივირთვათ და ახსე აღვნიშნოთ ჩემი იუბილე. წავედით ახლა. ძალიან ცხელა, დიდი იმედი გვაქვს რომ ზღვისკენ უფრო სიგრილე იქნება. გზად ესეთი სადონერე რესტორანი. დონერები და პიცა და მსგავს რაღაცებია, შემოვიარეთ აქ. ხშიოდა და რომ დავინახეთ, გულმა ვეღარ გაგვიძლო. მერე მივდივართ ტაქსიმზე. ხო. So, 3 this. 3. Yes, and 1 vegetarian pizza. Okay. Not yet. Okay. We'll see. Thank you. მე შევუკვეთე ვეგეტარიანული პიცა. მიუხედავად იმისა, რომ სულად ვიყავი, იმედია არ წიწაკა ხო? იმედი არ მავნებს. ესენი ჭამენ დონერებს, აქაურ დონერებს. ესეთი ადგილი არის.
აი სხვასთან ვერთ ახლოს მეორე სართულზე ამოვედით. მეტია გემრიელი იქნება. მისწერე? ბარემ არ მიმწერია. ყობა ვლოგებს უყურე იცოდე. ბარემ ყავასთან ვიყავით აქ სადაც ვთხოვე მე ჩაი ავიღე და ელოდებიან ახლა ნალექიან ყავას. ყობა შავიძეს მიმართეთ აბა. ყობა რა შვები როგორ ახარ? რო ჩამოვალთ რამე ძვირადღირებული ტაქსი დაგვეხვედრე რა რომ მიგვიყვანოს სახლამდე დაღლელები ვიქნებით და გადარეკე გადმორეკე. ჩასნით თვითონ ვიგზავნა. ხო რა პირდაპირ რეისით რო დავსხდეთ პირდაპირ ვარკეთილის ხიდებთან. და მე რეზო გადაჭდეს რუსთავში. ხო მე რეზოს წაბძანებთ რუსთავში. იმართე ყობას. კარაფერი მეცინება ეხლა დამანებია. ყობა მართალია მე საქართველოში არ ვბრუნდები, მაგრამ ეგ არაფერი იქიდან გაგიშრობს სისხლს. რეზო მე მართე. კარაფერი არა დამანებია. შენ მაგათი არ მოგმართავს ყობა რა სიზავე ესეა. ამ ადგილს მაგრა დავამოღამეთ მე-13 ვართ უკვე. კარგი ფასია, კარგი მომსახურება და გემრიელი ყავა და ჩაი. მეტი რა. მოვედით ახლა ამ ადგილას, ისევ ხიდით უნდა გადავიდეთ, იქით მხარეს. იმედია ისმის ჩემი ხმა, თუ არ ისმის თემოს ნერვები მოეშლება, მე რებური არ გიკეთავ მიკროფონიო, რატო ლაპარაკობდიო და არავის. ძალიან ბევრი ხალხია. ფისუჩებო, საყვარლებო. კნუტები არიან ესენი. ეხლა მივდივართ თემოსად. გალათა თავერსი უნდა ვნახოთ და ესეთი აღმართები არის. შიგნით არ შევდივართ, ხო გარდან მოთხოვილებთ. მე ტაქსიმზე წავალთ, ვნახავთ თუ ეგ მანდ არის. არა, ტაქსიმი ხო სხვა მხარესა. და მე სუშიზე მივალთ. იმიტომ რომ ჯერ არც ხშია დიდად, იმიტომ რომ პიცა ეხლა ვჭამ. ხო, არ მინდა არასოთი შო. იმედი არ დავსვირავდები და არ მოყვებ. იღებ. მოვედით ესე იგი გალათა თაუერთან, გალათა კოშკთან, რომელიც ძალიან ლამაზად და გრანდიოზულად გამოიყურება. 66 მეტრის სიმაღლის კოშკი არის, რომელიც ისედაც შემაღლებულზე დგას, ახლა აქ რომ მოსულიყავით, ძალიან დიდი აღმართების დაძლევა მოგვიწია და ამ სიცხეში ეგ ძალიან დიდ მსხვერპლს მოითხოვს. მაგრამ ძალიან ცოცხალი ადგილია, ბევრი ხალხია, ტურისტულად აქტიური ზონაა, თავისთავად ცხადია. ჩვენ ახლა თვითონ კოშკში არ ავდივართ, რეალურად ეს მუზეუმის ფუნქციით სარგებლობს დღეს და არის რაღაცა ეთნოგრაფიული სანახაობები შიგნით, მაგრამ დიდად მაგით დაინტერესებულები არ ვართ, ამიტომ შიდა სივრცეს არ ვნახულობთ კოშკის, მაგრამ გარედან მაინც მოვინახულეთ რა აქ ვართ და ისე წასვლა არ გვინდოდა რომ ეს არ გვენახა. ხით სიქით მხარიდან საერთოდ ჩვენ ცხოვრობთ, ჩანს ეს კოშკი რეალურად იმ სიმაღლე არის, მაგრამ მოვედით მაინც რომ ახლოდანაც გვენახა და ძალიან კარგი და შთამბეჭდავი სანახაობაც არის. პოსტკარდები რო ვიყიდეთ მხარი. ასევე შევიძინეთ პოსტკარდები. ძალიან საყვარლობები. მაგნიტებიც აქეთ ძალიან საყვარლობები, მაგრამ ჩვენ მხარესაც იგივე არის თითქმის და შეიძლება უფრო იაფი ძღერდეს და გადავწყვეტეთ რომ აქედან აღარ ვათრიოთ რა. რა აზრი აქ იგივეა და. აქედანაც კარგი ხედია მე მგონი ფოტოების გადასაღებად. 1-2 გადავიღეთ, იქიდან ძალიან კარგად იყო, მაგრამ აქედანაც იღებს ხალხი ვაიმე დავეხალე. გავწყვე. ძალიან კარგი ქალაქია. ჩვენ სადაც მოგვიწია ყოფნა და სადაც გვიწევს ყოფნა, ჩვენ ახლოს ვართ აია სოფიასთან იქ ცხოვრობთ. აქედაც ხშირად გადმოვდივართ. და რა ვიცი, კრიმინალი ამ მხარეში ჩვენ სადაც გვიწევს მოძრაობა საერთოდ არ არის. არ ვიცი გარეუბნებში რა ხდება და თქვენ თუ იცით დაწერეთ კომენტარებში. რა ვიცი, სხვა
ტრანსპორტს არ თავად. ხო, ის არის კიდე ჩვენთვის მედადებითა დაღვიქვა, ვისთვის მინუსი, ვისთვის პლუსი. ტრანსპორტი საერთოდ არ გამოგვიყენებია, რაც მოვედით, სუფეხით დავდივართ და კი ვიღლებით, მაგრამ ძალიან კარგად შევიგრძნობთ უფრო ამ ქალაქის ატმოსფეროს და უფრო კარგად ვიგებთ კულტურას რა. შემოვედით მარკეტში. მაკა გაგვიზიარებს ახლა თავის აზრს მარკეტთან დაკავშირებით. ხო. უცოდში მარა იგი. არ არის ძვირი, რამდენი სახეობისა. ყავაც არის, ნალექიანი. აბა სადე. ძალიან ლამაზიერი აქაურობა. ძალიან უგარი. ნახე სასაჩუქრად არის 6 შეკურა ჩაი, ხილის ჩაი, მოცვის ჩაი, თუ რა ქვია ამას. ბროწეული, ნალექიანი ყავა და ჩაი, ისა. 500 ლირა, 25 ლარი გამოდის დაახლოებით. საკმაოდ ძვირი. არა, 25 ლარი არ გამოდის. ხო, 25 ლარი, რამდენი 6 ლარი რაღაც დევს მერე და. ჩვენთან 1 წელი 10 ლარი და რა არის? ხო. ნუ უღებ რა. სასაჩუქრად კარგია, კი, ჩვენ უბრალოდ ბარგიც არ გვაქვს სად უნდა ჩავდო. 3 კილო მაქვს ხალხო ისიც რა ვიცი, მათხოვრულად ვარ წამოსული ნახევარი რიზოსთან მილაქია ყველაფერი. ხო. ეგ რა არის? ეგ ჩვენთან როდევს იგი რა არის? ჩაი ხო არ არის? იქ ჩვენთანაც ალაგია ეგენი. ჩვენთან ალაგია მარცხი და ეს. ხო. ხალხო ბარგი არ გვაქვს ყველათ მივუყურებთ. აქ დასალევოთ იძე. ესო. ო, ეს დიდი მარკეტი მართლაც პირველად გაიჩნდა. კი. გაიხარე. უბრალოდ ესეთი ნესტია ხალხო, თმა ვერ დავიმშვიდე. პუწი მაქვს სულ. ოი. ფასი კარგი აქვს. აბა რომელს მითხარდა გეტყვი. აი ეს გქონდა მაშინ და რა ძვირი ღირს არ არის იაფი. აი ეს. იგი აფია. 2 ევრო წავას. ავიღო. რა არის? ეს თხილი არ არის, ეს ის არის. ბარდა, თურქული ბარდა. ეს ოხარს. თეზას რა გიждდება. აქ ლობიოები ხო არ არის ნეტა მე რომ მიყვარს ეს. იქნება ყველანაირად. მე მიყვარს ძალიან, აი, აგი. ეგეც და ესეც, აი, ლობიო კი არა, ტოლმები მიყვარს მე. ვაზის ფათოლში ცარიელი ბრინჯი რო არის, ძალიან მიყვარს, თემას არ უყვარს და აქაც არის. რითი წამოვიღო მე იქ რით ვათრიო. სახლამდე მეძარებათ რა. დიდი მე წამოვიღო. საკმაოდ შორს ვარ და. ეს ხორციანია თუ არა, როგორ უნდა გავიგო მე? არა. არა. ლიტრიანები არა, მაშინ ესენია. არ მინდა ლობიო არა, ესაც მოწამლული ვარ ხალხო და ლობიო მინდა კიდე. იქნება ჩვენკენაც იყოს. აიღე თუ გინდა კი. ხო, ვეცე. კოკაკოლა დაითრია. თემ ჩვენ წყალი. რა ვიცი რა იქნება. დავიღალე კი. დავიღალე ანუ ფიზიკურად ცოტა წელი მტკივა და. ერთი სული გაქვლის ჩავდა. არა, რატო? ძალიან კარგია. ერთი სული არ მაქვს თბილისში ჩავიდე. კატუნები მომენარდნენ, რა ძალიან. ჩემი კატუნები სენჩი და რუბა. ორივე ძალიან მომენატრა. რა გჭირთ ხალხო? სუშებია იქაცა და ეს ხორცოვთრი ეთიოპიელი. ავოკადოებია ნახე ცარიელი. არა, კარგი არჩევანი აქვთ. ხო, სუში ბარში წავალ და შეჭამ. რა იყავთ? მიდი ერთი დიდი კოლავი გამხატავს. სიხტი, იქ ხო არ ატარებ მე 5 ლიტრიანს. კაი, გაიღე ხა. ვერ არის ეს კარგად. დიდი კოლა ვიღო და 2 ლიტრიანი. არა. არა. სნეკერგინა თერაპევტი გამიწვით. ბიჭო, აქედან თრევა მეზარე. კი, კაი დიდი მარკეტია და დიდი არჩევანი არა. ეგ ძალიან კაია. 25 ლარი. არის გამოწერა. გამოიწერეთ ჩვენი არხი და დალაიქეთ ვიდეოები და უყურეთ და კომენტარები დაგვიწერეთ. ჰეითები არა აღვანდი. 100,000 გამოწერეთ.
მანქანამდე მიგვაღწევინა ოდესმე და 100,000. აუ არ ვიცი, არ მაფიქრდება. შენ მითხარი. დაუიტყვი. ინდონეზიაში წავალ. კაი, წავედი. შემოვედით სუში ბარში, ახლა ვარჩევთ და გაჩვენებთ რას შეუკვეთავთ და რა მოვა. ასეთი გარემო არის და შეუკვეთავთ ახლა რამე გემრიელს. ძალიან კარგი გარემოებია სხვათა შორის. წინა სუში ბარში თუ ვიყავით წინა დღეს ისიც ძალიან კარგი იყო და ესე ძალიან მშვიდი და კარგი ადგილია. ნახოთ გემოზე როგორ იქნება. თუ ისეც ისმის. ეს არის კრევეტით, ეს არის როხის ხორცით, ესეც კრევეტით. ახლა ჩემი არის ვეჯი და ვალოდებით სუშებს ეს ხინკალია? არა, ხინკალი არა, ეს არის გამომწვარი. ხინკალია? არა, მეთქი. რეზუმე ერთმევს. ესეთ ხორციან გამოატრიალი რეზო, გული დაგვანახე. აი ასეთია. საკმაოდ გემრიელია სხვათა შორის. ხო, მოეწონა. შენი ატრიები ძალიან კაია, მაგრამ ძალიან დიდი პორციაა. ჩემთვის. მოვიდა სუშიკები. აი ასეთი. ნიგერია? ესა ავოკადოს ნიგერი ხო? საბიტო ამის მე არ მინდა მე შანსია რა, შანსია. ამის მე იმაში ჯამში. არის მაოლა. შვენიერი დესერტი ჩავაყოლე რეზო. დესერტი რა? ძალიან გემრიელია. გამაგარია. აი ძალიან გემრიელია. მე რა გავხდი. მე წაგვევალა. ნიგერია? კი. მოკლედ წამოვედით სუშიდან, მივერთვით უკვე ზედმეტი მოგვივიდა, იმიტომ რომ ატრიებით რო ჭამეთ ძალიან ბევრი იყო. წამოვედით, მივერთვით, ერთი სული გვაქვს, როდის მოვალთ ვართ დამძიმებულები და აქ დავამთავრებ დღევანდელ ვლოგს. ხვალიდან შეგხვდებით ახალ ვიდეოში. არა, ბევრი კი არ იყო, უბრალოდ ძალიან ცხიმიანი იყო ატრია და ამ ცხიმმა მაინც თავისი იქნა რა. თორე რაოდენობრივად ბევრი არ იყო. ხო, ძალიან მომამსუყა ისე, რომ აი ცოტა უკვე ცუდად ვარ. წავედით, მოკლედ აქ დავამთავრებთ რა. კარგად.